მართლმადიდებელი ეკლესია წმინდა მამის საბა განწმენდილის ხსენების დღეს აღნიშნავს საფარის მამათა მონასტრში საზეიმო წირვა ლოცვა ახალციხისა და ტაო-კლარჯეთის მიტროპოლიტმა თეოდორემ აღავლინა. საფარის მონასტრის ძირითადი ტაძარი საბა განწმენდილის სახელობისაა და ყოველ წელს დღესასწაულზე დასასწრებად მრევლი საქართველოს სხვადასხვა კუთხეებიდან იკრიბება. მეუფე თეოდორეს თქმით, ამ თარიღთან დაკავშირებით დღესვე ახალციხის ეპარქია საფარობის დღესასწაულს აღნიშნავს.